მოგესალმებით TIAGE-ის ზურა ყიფშიძის ქალიშვილი ლენუკა ყიფშიძე პოსტს აქვეყნებს სოციალურ ქსელში, რომლითაც ნანუკა ჟორჟოლიანს უპირისპირდება. ლენუკა მიმართავს მას და წერს, რომ მამის ზურა ყიფშიძის მისამართით არასოდეს გაბედოს რამის თქმა. სახალხოდ გაფრთხილებ, არასოდეს გაბედო მამაჩემზე, გადაბრუნებული რამე თქვა, გამოგჭა მყელს თავი ვინ გგონია. წერს სოციალურ ქსელში ლენუკა. ლენუკა პოსტს იმ ვიდეოს ურთავს, სადაც ნანუკა ჟორჟოლიანი თავის გადაცემაში ზურა ყიფშიძეზე საუბრობს. უცნაურია, რომ ეს ფაქტი 2 წლის წინ მოხდა. ახლა კი პოსტავს მსახიობის შვილი. 2021 წლის ოქტომბერში მსახიობი ზურა ყიფშიძე გია გაჩეჩილაძის გადაცემას უცნობის კიდობანი სტუმრობდა, სადაც მან მიხეილ სააკაშვილზე ისაუბრა. სწორედ ამ საუბარზე ნანუკა ჟორჟოლიანმა საკუთარ გადაცემაში გააკეთა განცხადება. სამწუხაროდ უმძიმესი განცხადება გააკეთა ზურა ყიფშიძემ. ეს ვინმე პოტენციური ან არშემდგარი ტერორისტის მოსაზრება არ გეგონოთ. ჩვენი ქვეყნის გამორჩეული და ძალიან ნიჭიერი მსახიობის ზურა ყიფშიძის სიტყვებია, ამბობდა ნანუკა ჟორჟოლიანი ვიდეოში, რომელიც მოგვიანებით ლენუკა ყიფშიძემ საკუთარ სტატუსთან ერთად გამოაქვეყნა. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათ, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.